დაათრევენ თავიანთ გვერდებზე და მლანძღავენ როგორ გავბედე და მაია სანდუზე როგორ ვთქვი ესეთი რამე, ეხა შენი დენი როსი არ იყოს რა. აი წმინდანს არ ვეხებით. სანდუ დენირო რამე, ეგეთი წმინდანია მაგათთვის, წმინდანები არიან. აი რაზე ვგიჟდები, იცი? ბიჭო, სანდუს გულისთვის მე რატომ აგინებ? ცილს რატომ წამებ? იქ წერია უამრავი რაღაცეები. ხვალ უცებ ხო შეიძლება სადღაც ღამე წაქცეული გნახო ან წყალი და მოგინდეს, მოგაწოდო, მე ხო შენი ვარ. რატომ მიმეტებ, ვისი გულისთვის მიმეტებ ადამიანო, რაღაცა ზელენს არახამიას გულისთვის. თაღლითი ვიღაცა არახამიას გულისთვის, რომელსაც გეგმა ქონდა, რომ ბიძინასთვის მაყუთი უნდა შეეწერა, გახსოვს? ეხლა და დროზე მოიფიქრე და აქ ფულია გადმოსარიცხი, რო უთვლიდა. თაღლითი არახამიას გულისთვის ბიძინას აგინებდნენ ადამიანო. რომელთანაც ეხლა თვითონ უკრაინელები შეიჭრნენ, ჩხრეკვა ჩაუტარეს სახლში. აი, შეიძლება ასეთი რამე? შეიძლება რომ მე შენი სისხლი და ხორცი ესე გამიმეტო, კაცო? შეიძლება იდეოლოგიურად რაღაცაში ვერ, მაგრამ იცი რა არის? გაიხედავ, გამოიხედავ, ნუ მტრები არიან რა.